მორიგი ოთხმხრივი საგანგებო შეხვედრა გორის რაიონის სოფელ ზარდიაანთკარში. მთავარი განსახილველი საკითხი ისევე როგორც წინა შეხვედრაზე სოფელში ორიოდე კვირის წინ გახსნილი ქართული პოლიციის საგუშაგო იყო. ოსური მხარე ისევ დაჟინებით მოითხოვს საგუშაგოს პირვანდელ ტერიტორიაზე დაბრუნებას. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროი აცხადებს, რომ ზარდიაანთკარი საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიაა და სოფელში დამატებითი საგუშაგოს ჩადრმა სახელმწიფოს სუვერენული უფლება. ამ საკითხს 26 ივლისის შეხვედრაზე კიდევ ერთხელ განიხილავენ. ეს საგუშაგო არის უსაფრთხოების გარანტია არამარტო ეთნიკურად ქართული ოჯახებისთვის, არამედ ეთნიკურად ოსი ოჯახებისთვისაც. ნიშნულოვანი ასევე ის გარემოება, რომ ეს საგუშაგოს გადმოწევის საკითხი შეთანხმებული იყო ყველა მხარესთან აბსოლუტურად. ქართული მხარე ამბობს, რომ მზადა უსაფრთხოების გარანტია მისცეს მათ, ვინც პოსტის გადმოტანის შემდეგ სახლი დატოვა, მაგრამ დრომედის და ორი კვირის შემდეგ იგივე დროს. ამ მიმართულებით წესვლა არ არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული სახელმწიფოს გასაკვირი პრაქტიკის მოწმობა. ამ საკითხზე საგანგებო ხასიათის ხსომები ამით დასრულდა და გეგმიური შეხვედრის ფორმატში გადაინაცვლეს. ჩვენ ვითხოვთ პოსტი ძველ პოზიციაზე გადაიტანონ და უსაფრთხოების გარანტიებზე ამის შემდეგ ვიმუშაოთ. ხალხი შეშინებული აღარ ამოდის შემთან. არავინ არ შინა ორი მოდის, არ შვილი მოდის, არ შვილიშვილი მოდის, რა ეგ არის? რა ხო აქედან დახმარება არ არის, იქიდან დახმარება არის. საწავიჯეთ რავი, რო წყალში გადავარდი არ ვიცი.